კომპანიებისთვის ქსელური ინფრასტრუქტურის დანერგვა აუცილებლობას წარმოადგენს. მნიშვნელოვანია კომპანიებმა ხეხი აუწყონ თანამედროვე ქსელური ინფრასტრუქტურის განვითარებას და დაიწყონ ხელოვნური ინტელექტის დანერგვა როგორც უსაფრთხოების, ასევე ოპერაციული მართვის მიმართულებით. დღეს განსაკუთრებული დღეა ჩვენი კომპანიისთვის. გვაქვს პატივი ჩვენს პარტნიორ კომპანიებს Alpha Distribution-ისა და Cisco-s მხარდაჭერით უმასპინძლოთ Cisco AI Edge Day ღონისძიების ფარგლებში. ღონისძიების მიზანია მონაწილეებისთვის IT მიმართულებით ხელოვნური ინტელექტის დანერგვის იმ შესაძლებლობების გაცნობა, რომელსაც ლიდერი კომპანია Cisco-s თავაზობს ბიზნესს. პირველ რიგში მადლობელი ვარ თქვენი და ძალიან მოხარული, რომ ამ ტრენინგზე და ივენტზე ერთად ვიმყოფებით. ჩვენთვის დიდი პატივია, ჩვენ მასპინძელ კომპანია IT Tech-თან ერთად, თქვენი მასპინძლობა. კომპანია IT Tech-ი არის ჩვენი და Cisco Systems-ის ერთ-ერთი key პარტნიორი, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში უძღვება, ასე ვთქვათ, ამ პროცესს და ნერგავს საქართველოში უახლეს ტექნოლოგიებს. ასევე IT Tech-ი გამოირჩევა ყოველთვის პიონერობით ინოვაციური სისტემების დანერგვაში და ამ ივენტზეც ეცდება მათი გუნდი, რომ ეს ინოვაციები გაგაცნოთ. ასევე ამ ივენტის ფარგლებში ჩვენ გაგაცნობთ AI-ის ინტეგრირებას Cisco სისტემებში, მის გამოყენებას, მის მნიშვნელობას და საკომპიუტერო სისტემების ბოლო პროდუქტებს კომპანიისგან. ჩვენი და კომპანია IT Tech-ის თანამშრომლობა არაერთ წელს ითვლის. დღეს მაქვს პატივი ვიმყოფებოდე მათ მიერ დაორგანიზებულ სემინარზე, რომელიც დაეთმო AI-ის როლს ქსელურ ინფრასტრუქტურაში, რაც დღეს ძალიან აქტუალურია. მადლობას ვუხდი IT გუნდს ამ შესაძლებლობისთვის. IT Tech-ი ყოველთვის იყო ინოვაციები და სიახლეების შემოტანი კომპანია საქართველოს ბაზარზე. დღეს გვაქვს პატივი Alpha Distribution-თან და Cisco-სთან ერთად ჩვენ სტუმრებს გავაცნოთ AI გადაწყვეტილებები Cisco-s მიმართულებით და შევთავაზოთ საკონფერენციო ისეთი სისტემები, რომელიც ჰიბრიდულ გარემოს მაქსიმალურად არის მორგებული. ჩვენ ყოველთვის ეხმარებით ჩვენს მოხმარებლებს იყვნენ ინოვაციურები და დანერგონ სიახლეები. IT Tech-ი არის ინტეგრატორი კომპანია, რომელიც ბიზნესს ეხმარება ქსელურ და სისტემურ გადაწყვეტილების დანერგვაში.